გამარჯობა, სტრიმინგ სერვისებსა და ტელევიზიებზე ხშირად საუბრობ ხოლმე. ეხლა მინდა განვიხილო ერთ-ერთი დამაარსებელი პიონერი დღევანდელი ბიზნეს და ენტერტეინმენტის მდგომარეობით, ესა Netflix-ი. და ვნახოთ, მე მგონი ყველა არის და საუკეთესო სავარჩევ bracket fight-ში. Stranger Things-ი ჩემ ფავორიტია, გაგიკვირდებათ, მესამე სეზონი უფრო მომწონს, ის 80-იანების ნოსტალგია, ის არაჩვეულებრივი 80-იანების მუსიკა. Setup-იც ძალიან, ყველაფერი ძალიან მაგარი აქვს. არის რამდენიმე არკი და storyline, რომელიც არ მომწონს სცენარში. თუმცა ზოგადად ძალიან კარგია და აი Love Death and Robots-იც გამორჩეულია თავისი ჟანრში და ორიგინალურობით, მაგრამ თუ ამორჩევადარებ როგორც ჩემი საყვარელი კალიბრის მოთამაშე იყო და Numbers Don't Lie და რა თქმა უნდა ყველაფრით ეს არის სადაც არ იტყუება სტატისტიკა და ჯობს ნამდვილად Stranger Things-ი. Overall, როგორც ფავორიტს ისე ვაფასებ და ჯამში ხო. Dark-ის მესამე სეზონი არ ვარგოდა. Ну, чудад ახსნეს და ზოგადად რთულია ესე მაგრად როცა შედიხარ სიუჟეტი კარგად იყოს დაწერილი. Да, ესეთი სხვა, ანუ დამაკმაყოფილებელი იყოს დამთავრება. Თუ ამორ შორის ავირჩიო მაინც Dark-ი ბევრად ჯობს. ეს ალბათ Crown-ი არის, ხო? Crown აი სტილში რომ შევადაროთ. არის ეს დეველოპმენტი ერთ-ერთი პირველი იყო კომედიურ ჟანრში და ისეთ კომედიის სახეში, რომელიც დღესდღეობით ძალიან მოიხმარება თითქმის Dark-ში. ხოლო უფრო კარგ ისტორიულ სერიალებს ბევრს დავასახელ. იმის მიუხედავად, რომ ძალიან უწევს Crown და კარგიც არის. არის დეველოპმენტი ფაქტიურად დღევანდელი კომედიური შოუების თუ ფილმების თუ ყველა სახის შემქმნელია და დაუფასებელი იყო თავის დროზე და 10 წლიან შესონებას ჰქონდა სტუდიების მიერ. დაიმსახუროს. ერთი სეზონია, სამ სეზონთან შედარებით. იუკაც კარგი გასართობია, საინტერესო თრილერი რაღაც ხდება, უფრო ფანტასტიკურ ჟანრშიც გადადის, მაგრამ ის ოვერდეტო, აი ზედმეტობაც კი უხდება, იმიტომ რომ სტილში ჯდება. ძალიან მომწონს, გასართობი. ო, აი ეს თული დაპირისპირებაა ცოტა. ბოჯიკი, ერთ-ერთი საუკეთესო ანიმაციური სერიალი. კომედიასა დრამას და კარგად მიდის ერთმანეთში შერწმა. თუმცა დერდევილი, აი რა შემიძლია ვთქვა დერდევილზე, რაც არ მითქვა საქამდე. აი ჩარლი კოქსი არაჩვეულებრივი პერსონაჟი თამაშობს, ვილსონ ფისკიც ძალიან გამორჩეულია და ჰელს კიჩენსი ისე წარმოადგენს კომიქსებიდან. აი ეს მიკერძოებული შეიძლება ვიყო აქ, მაგრამ ეს ერთ-ერთი თუ საუკეთესო სუპერგმირზე სერიალი არის, სუპერგმირზე შოუ. თნიანად არის ლორი, ისტორია, სიუჟეტი ახსნილი. დერდევილის და პერსონაჟი არაჩვეულებრივია მის სამყაროსთან შედ. Ну, Netflix-ს ვარ შემოწმე, Netflix-ის და Marvel-ის კოლაბორაცია მომწონდა და რასაც იღებდნენ ერთად. ნახოთ Disney Plus-ზე როგორ იქნება Born Again-ი. Ну, ეს უბრალოდ ჟანრში თავის ხო ისე განსხვავებულია რა ცუდია შესაძლებლად, მაგრამ აკა ძალიან მაგარი კარბონი მიყვარს Jessica Jones-იც. ავაკ, ჩემი კომიქსების ყველა შეიძლება გადაწონოს თქო, მაგრამ სეზონი, აი თუ შევადარებდი ორი სეზონზე, ალბათ ეს ორი სეზონი უფრო ჯობს. მოდი აქ მიცემ, რომ მიკერძოებაში არჩა. Umbrella Academy-ს აი ხანდახან გვავიწყდება Marvel-ის და DC-ის რო სხვა რაღაცებიც არსებობს სამყაროსგან მოწყვეტილი და Umbrella Academy ერთ-ერთი გამორჩეული შოუა. ძალიან მიყვარს. ყველას გირჩევდით უყუროთ, მაგრამ Narcos-ი აი ვერ შევადაროთ ვერაფერს Narcos-ი მართლაც იმსახურებს თავის შეფასებას და შესანიშნავად ასრულებს პაბლო ესკობარის როლს ეს მსახიობი. ესპანურად პუტა, ესპანურად საუბარი დავაწყებით. კარგი კომედია, მაგრამ რამდენიმე სეზონი, მე მგონი ერთი სეზონია, ხო ორი. და მეორე არ ვარგულდა. მეორე არ მომეწონა იმდენ. Lucifer-ი ბოლოს დააბრუნეს Netflix-ზე, როცა არხმა გაუშვა. Ну, и твоя Netflix-а, кисетებიცა, რომელიც Netflix-ზე არ დაწყებულა, მაგრამ შემდეგ სტრიმავდნენ. მესმის, ну, Lucifer-ი მომეწონს, სულ უყურებდი. რთულია შეადარო ახლა 100 სერია და 20 სერია, თუმცა მოდი, Lucifer-ს ავირჩევ. რადგან ის ჯერ არ არის დამთავრებული, ეს დამთავრებულია, ხო? ო, კარგი შედარება. თუ ჩავრთავ დავსტრიმავ, რომელიც პროვისია, რომელიც ჯობს ეს სხვა კითხვა, ხო? Dark-ი თუ პირველი ორი სეზონის ხარჯზე
ну ძალიან მისტიურია და უკეთესს დაკეთებს უკეთესი სცენარი აქვს, მაგრამ უკეთესი შოუ ეს არის, ну საუკეთესო შოუს ვირჩევ, ხო? მესამე სეზონის არ ორგოდა დამთავრება, ყოველას ვირჩევდეს, ну Stranger Things Netflix-ის საუკეთესო ორიგინალი, ერთ-ერთი ბოლო წლებში რაც მახსენდება, ამიტომ ვერა ვწდები. ну არის დეველოპმენტი რა თქმა უნდა. დერდები. მარტი. აქ მეორე ეს მარტივ შედარ ნარკოსიც აქ. ორთული შედარები მიგონდის. აქედან მოვაკვირდები რომ ну არის ეს დეველოპმენტი, ვინც არიცით, ყველამ ხოლმე უნდა უყუროს. რაც როგორც არ უნდა შევადაროთ, რაც არის რო გასხავდება, მაგრამ როგორც არ უნდა შევადაროთ, ეს არის ექსკლუზიურად კარგი ხარისხის მოყვარულებისთვის, ანუ საუბრობ არის ეს დეველოპმენტზე და ვინც აფასებს განსხვავებული წერის კულტურას. აი, კარგი შედარება, რთული შედარება, კარგი ნახაცები გადის Netflix-ზე ხანდახან. ისო ხუმრობ ხოლმე, მაგრამ კარგია ზოგადად პრინციპულად, როგორც იქცემიან, ბევრი გადავიღოთ, ცოტა კარგი გამო, ბევრი garbage-ი, მაგრამ subscription-ი ღირს, რომ აი და subscribe-ი გააკეთეთ jobs ჩემთანაც. მე ვფიქრობ, აუ ნარკოსი როგორ, მაგრამ ნარკოსი მე მგონი ორი სეზონი, ეს სამი სეზონი. არ პავლოს ისტორია კარგად არის გადმოცემ, ну აქ კომიქსების მიკერძო, თან დამთავრებულიც არის, ეს დამთავრებულია შედარებით. ეს ისტორია მორჩა დერდეულის არაჰელს კიჩაში. ну ხარისხით რაღაც მომენტში საინტერესოა. აი ესეთ აი როგორ თქვა ეს tier-ი ან A-tier-ის შოუებს რო სავადარებ ხოლმე. აი ძალიან მიზერული განსხვავები შეიძლება იყოს ერთმანეთში. თუმცა აი ხარისხს ვაფასებ. ვთქვიობ რომ მის ჟანრში კერძოდ იმიტომ რომ რთულია შედარო ახლა კომედია და ბიოპიკი დრამა. ამიტომ აი ეს რა გააკეთეს პირველად თუ გააკეთეს, რამდენად ორიგინალურია და ამის ხრივ არის ეს დეველოპმენტი. არი ესეთი რამე არ იყო მანამდე ტელევიზიაში და ზოგადად შეცვა არ მხოლოდ ან რეჟისურა როგორ იღებენ ხოლმე შოუებს. ესეც თუ დააკვირდებით სტილს პირველი სეზონის აქინ არის გადმოღებული არ მხოლოდ კომედიაში, ბევრ სხვა ჟანრშიც. გიჩვენეთ ყველას. მარკოსი მშვენიერი, არაფერს არ აქვს. House of Cards მიყვარს, Kevin Spacey ბოლო სეზონში რო არისო, გიჟდები და ახარც უყურე რა ბოლო ერთ-ორი სერიის ვერ არ ცხედები და ცუდი. Making of the Murderer, ან პირველი სეზონი აი უმაგრესია, იმდენად რომ საათობით კითხულობდი Reddit-ზე რეალურად რა მოხდა, ისე მაინტერესებდა. მაგრამ მეორე სეზონი ცოტა არა კლიმაქტურია, არა ანტიკლიმატიკ. მაგრამ მომწუ ძალიან საინტერესოა ესეთი ტიპის დოკუმენტარი, აი Netflix-ის სპეციალიზაცია თითქოს რომ გამოიძიოს რაღაც მკვლელობა, კარგად სიუჟეტი გადმოიღოს ისე რომ კითხვის ნიშნის ქვეშა რეალური გადაწყვეტილება, ხო? ა შემაძრწუნებელიც არ მსავს სიუჟეტიანი ძალიან, მაგრამ ერთი სეზონია კარგი, ერთს არ აუშვს. აქ 4-5 სეზონია, მაგრამ 4 სეზონი და ერთი არ ვარგა. აი ყველასთვის პოლიტიკა მოსწონს და კარგი სცენარი, კარგი განვითარება, ყველაფერი. აი ამერიკის ისტორია თუ გაინტერესებს ბოლო წლების, ბოლო 20 წლის და შიდა House of Cards გაზვიადებულად, მაგრამ თეთრსახში რა შეიძლება მოხდეს. ბევრი ისტორიას კავშირსაც დაიჭერს და საინტერესოა. House of Cards გირჩევთ ყველას. ან დრუდების ისტორიას. კარგი სერიალია. ნამდვილად, მაგრამ პანიშერის ერთი სეზონიც კი შესანიშნავია. იმედია დააბრუნებენ კიდე Disney Plus-ზე ვიმეორებ Riverdale. კარგი გასართობია. ბევრი რამ კარგად გააკეთა Orange is New Black. და ვერს გირჩევდით, რომ შეიძლება ბერმა სხვა მიზნების გამო უყუროს, მაგრამ კარგი არის და ამიტომ უნდა უყუროთ. Peaky fucking blinders, როგორ ითქვა, აქცენტებში არ ვარ კარგი. როგორც საუბარში არ ვარ კარგი, მაგრამ Iron Fist-ი მომწონდა მე სხვათა შორის, Defender-ებშიც მომწონს, ან ზოგადად კომიქსებშიც მომწონს Iron Fist-ის პერსონაჟი, მაგრამ Thomas Shelby-ს, ნუ აღარ არის რეალური ეს არ არის და ბიოპიკი არ არის, გაზვიადებულია. მაგრამ აი ჩარ მერფი ძალიან მაგარი მსახიობია და მსახურებდა კიდე Oppenheimer-ში რომ გადაიღეს და ბევრი ან ნოლანთან ბევრი კოლაბორაცია, აი ნოლანის ყველა ფილმი რა ხათ ნოლანთან არის სულ და Peaky Blinders-იც აი არ ვიტყოდი რომ საუკეთესო როლია მისი. ეს
არ არის, მაგრამ ერთ-ერთი ანუ თავისი შოუ რო აქვს და ну საინტერესო სეტაპია რა ბრიტანეთში ინგლისში რა ხდებოდა მაგ დროს და ამერიკაში როდის რაღაცებს აკეთებს ცოტა გაზვიადებებია მაგრამ საფში სიუჟეტია კარგი არავშვს ვიჩერი თუ ლუკ კეიჯი ლუკ კეიჯი მე მგონი ერთ სეზონზე გაჩერდა ხო მეორე სეზონი აღარ იყო მომწონდა მეთოდ მენის საუნდტრეკი რო იყო ბულეთ პრუფ მენი ძალიან კარგი იყო რო ჰიპ-ჰოპის სტილი რაღაც უხდებოდა ლუკ კეიჯს და ზოგადად ბულეთ პრუფ ბლეკ მენ რაღაც ის იყო რა ჰუდში დეზლად ვიჩერს ერთი სეზონი კარგი იყო საპომსკით როგორ ქვია ის წიგნი ხოვერ ვიშოვე რა ამდენი ხანია მინდა რა მანდა მაინც უნდა გამოვიწერო ამაზონით ჯეფ ბეზოს უნდა გადაახადო ფულები ნეტფლიქსმა და ამასპონსოროს ახლა და გამომიგზავნოს მაგრამ რასაც ვიტყოდი არის ის რომ ერთი სეზონის მერე არ ვარ გა რაც რამდენადაც ვიცი ციგის ისტორია და რაც წავიკითხავს პირველ სეზონში კარგად მიყვება მაგრამ თამაშის ფარი უფრო ვარ თამაშიც არ მიყვარს სად რაღაც სახიობების შერჩევას არ დავეთახმებოდი ზოგიერთ ეხლა მით უმეტეს ლიამი როას ნიამ ჰემსვორთი ასრულებს მე მგონი ხო ახალ ვიჩერს და მესამე სეზონიც არ ვარგოდა მაგრამ თუ ეხლა ესე ვადარებთ ალბათ ერთი სეზონი ეს ჩობს ამას იყოს ეს ო კარგია მაგრამ ბლეკმეროლი რა თქმა უნდა აი ყველას გირჩევთ ეს სერიოზული ეს როგორ თქვა დეტექტივი მაგრამ ორი სეზონის მერე გაწყვეტეს ხო სერიოზული დეტექტივია სერიოზულ გამოძიებაზე ფსიქოლოგიაზე როგორ ე ფსიქოლოგია როგორ შემოდის კრიმინალურ გამოძიებაში ხო აი 70-იანებში ძალიან საინტერესო ოზარკი ბოლო სეზონი არ ვარგოთ და მაგრამ 4 კარგი სეზონი გვაქვს შესაბამისად ამჯერად ოზარკს ავირჩი sex education კას სიმართლე რომ აი ძალიან სიმართლე რომ ვთქვა და არ მოვიტყო კასალპეპე რამდენიმე სერია ვიცი და მეტი არ ვიცი sex education-ი ერთი სეზონი ვიცი ბოლო სეზონიც ვიცი ზოგადად შუაში არ მოწონს მაგრამ ამას ავირჩი მაინც იმიტომ რომ არ ვიცი კარგი კასალპეპე რაღაც არ დამაინტერესა საინტერესო იყო მაგრამ ჩემი სტილი არ არის House of Cards-ი, ფანჩი, რა თქმა უნდა House of Cards-ი მარტივი არის ფრენკ არდერვუდის ისტორია. საუკეთესოა, რა თქმა უნდა, Peaky Blinders-ი. Black Mirror-ი. და Ozark-ი. მეორე რაუნდები მარტივი. აა, ეხლა იქნება ცოტა რთული. აი, სცენარი, აი შეიძლება მსახიობი კილიან მერფი ძალიან მაგარია. Ну, Axe Kevin Spacey ქონს თავაროში. ან ბოლო სეზონი არ ვარგა. თუმცა აი ისტორიულ სიზუსტეს ვერცეც ვერ დავაბრალებ. და რაღაც სცენარის აი გასაოცარ დიალოგია ჩემი აზრით თავს ოქარჩი. აი დიალოგს აი პოლიტიკა იმდენად საინტერესო ამ დროს, საუბრო ქუჩის პოლიტიკა, ეს არის რეალური პოლიტიკა, რაც უფრო მძაფრს ხდის ყველაფერს და საინტერესოს. ყველას გიჩვენებთ თავს ოქარჩს, რატო არ არის პოპულარული ვერ ხდები, იმიტომ რომ Peaky Blinders ბევრად პოპულარულია, ალბათ Kevin Spacey რო თამაშობს იმ. ბოზაკი ძალიან მაგარია. Black Mirror-ი უფრო ორიგინალურია სერიიდან სერიამდე. ჩემ პირადურ პრეფერენსი არის, რომ არ იყოს გაწელილი რაღაცა რო არის და სხვადასხვა სიუჟეტები ხდება სერიიდან სერიამდე, ეგ არ მომწონს ხოლმე, თუმცა Black Mirror საუცხო დაკეთებს ამ ყველაფერს. რთული. ნამდვილად რთული. თუმ არ ვიცი. თუმცა House of Cards-ის დიალოგი და აქტინგი 3-4 სეზონში ისე ძალიან მაგარია. Black Mirror-ი კიდევ ყველა უყურებს და ერთი სერია შეიძლება არ მოგეწონოს, მეორე სერია შეიძლება მოგეწონოს და ეგრე თუ შევაფასებთ ხარისხი და სიხშირე. სეზონში შეიძლება 3-2 კარგი სერია იყოს, აქ გვაქვს 3-4 კარგად დაწერილი სეზონი House of Cards-ის. კომედიისკენ ყოველთვის მაქვს რაღაც კარგი კომედია, რაოდენ რთულია, ხა ფილმებსაც რო გადახედავთ, აღარ გამოდის. რთული დასაწერია, რეალობას ყველაზე მეტით გამოხატა. აი, ძველი კომედიებიც რო ნახოთ, თითქოს იმ ერის, იმ ეპოქის ისტორიას გადმოცემს ყველაზე კარგად. კომიკურად, სატირიულად რა. თითქოს დადგმა არის ძველ საბერძნეთში. კომედია ჩემთვის
ყველაზე რთული არის გადაიღო კარგი კომედიური შოუ მითუმეტეს. ეს ბოლო სეზონი იმდენად არ ვარგოდა. არის დეველოპმენტი იმსახურებს შემჩნევას და იმსახურებს რომ ყველა უყუროს. სხვა თუ არაფერი, ნუ შოუები ბევრი ვიცი ვარ კომედიურ შოუებზე. ვიტყვირო ეს ერთ-ერთი საუკეთესო და ზოგადად შოუც. ეს დეველოპმენტი მომეწონა. შევედავ ნებისმიერს. მე მგონი საინტერესო იყო. მადლობა ნახვამდის.